გამარჯობა საქართველოს პირველი არხის ეთერშია ბიზნეს პარტნიორი მე ნიკა მუკბანიანი ვარ და გიყვებით თქვენთვის მნიშვნელოვანს. ელექტროენერგიის იმპორტი თუ ადგილობრივი გენერაციის განვითარება. რატომ მიიჩნევს ფინანსთა მინისტრი, რომ გარანტირებული შესყიდვის კონტრაქტები არასწორი პრაქტიკაა და რატომ თვლიან ენერგეტიკოსები, რომ ინვესტორებისთვის გარემო უარესდება. შეფერხდება თუ არა ენერგოპროექტები საქართველოში. დეტალები ბიზნეს პარტნიორში. 500 სტარტაპი საქართველოშია. რას მოუტანს მსოფლიოს ტოპ აქსელერატორი ქართულ სტარტაპერებს და შეცვლის თუ არა ბაზარზე მისი გამოჩენა განვითარების ტრაექტორიას. როგორ გადანაწილდება მილიონიანი დაფინანსება ნიჭიერ ანტერპრენერებზე და ვის აქვს შანსი მოიპოვოს ვენჩურული კაპიტალი. ვრცლად ბიზნეს პარტნიორში. პრობლემები ზამთრის ტურისტულ სეზონზე. რა შედეგით მთავრდება სეზონი და რატომ ფიქრობენ ტურიზმის ბაზრის მოთამაშეები, რომ წლევანდელ პრობლემებს გავლენა შემდეგ წლებზეც ექნება. შეფასებები და მოლოდინები ბიზნეს პარტნიორში. კორონავირუსის გამო მსოფლიოს მთლიანი შიდა პროდუქტის დანაკარგი შესაძლოა 1,1 ტრილიონი დოლარი იყოს, ზრდის ტემპი კი 1,3%-მდე დაეცეს. პროგნოზი ანალიტიკურმა ცენტრმა ოქსფორდ ეკონომიკსმა გააკეთა. შემუშავებულია ორი სცენარი. 1,1 ტრილიონიანი დანაკარგი იმ შემთხვევაში დადგება, თუ კორონავირუსი გლობალური პანდემია გახდება. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ პანდემიის საზღვრები აზიას არ გასცდება, დანაკლისი 0,4 ტრილიონი დოლარი იქნება. ანალიტიკოსები ეკონომიკაში ვარდნას ელოდებიან მოთხოვნის კლებით, ასევე ტურიზმისა და მოგზაურობის სექტორში ზარალით, გარკვეული ნეგატიური ეფექტით ფინანსურ ბაზრებსა და ინვესტიციებში. პროგნოზების გადახედვას აანონსებს საერთაშორისო სავალუტო ფონდიც. ლარი კი მყარდება. ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში 1 დოლარის ღირებულება 2 ლარი და 80 თეთრის ნიშნულს ჩამოსცდა და ერთი თვის ინტერვალში თითქმის 10 თეთრიან გამყარებას აჩვენებს. ოფიციალური გაწვრითი კურსით 1 დოლარი 2 ლარი და 79 თეთრი ღირს, რაც ბოლოს 7 თვის ყველაზე მყარი გაწვრითი კურსია. ლარს გამყარების ტრენდი ჰქონდა გასული წლის ამავე პერიოდშიც, რამაც ეროვნულ ბანკს სავალუტო ბაზრიდან 200 მილიონ დოლარზე მეტი შესყიდვის საშუალება მისცა. წელს ეროვნული ბანკი ინტერვენციებს არ ახორციელებს, რადგანაც ისევ ხედავს ლარის უფასურებიდან მომდინარე წნეხს ინფლაციაზე. იანვარში წლიური ინფლაცია 6,4%-ს აღწევდა. პირველი და უმთავრესი მიზეზი ეს არის რეფინანსირების განაკვეთისა და მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, რამაც ეკონომიკური აქტივობა შედარებით შეამცირა. მნიშვნელოვანია, რომ ინფლაციის გამო შემცირებულია იმპორტი და იმპორტი ასევე შესაძლებელია შემცირებული იყოს კორონავირუსთან და ჩინეთის ფაქტორთან დაკავშირებით. საინვესტიციო, გარემო და ტურიზმის სექტორში არსებული გამოწვევები. ამ წუთებში საკითხებზე საერთაშორისო სავაჭრო პალატის ეროვნული კომიტეტის საკონსულტაციო საბჭოს შეხვედრაზე მსჯელობენ. რა თემებზე გააკეთეს აქცენტი შეხვედრის მონაწილეებმა, ამას ახლა ეკა გაზდელიანი გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ეკა, გისმენთ. დიახ, შეხვედრა ამ წუთებშიც გრძელდება. ყონის საინვესტიციო და ბიზნეს გარემო არის ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი. ჩვენ ვესაუბრეთ საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელს, რომელიც ამ შეხვედრის ერთ-ერთი ორგანიზატორია და ფადიასლი მიიჩნევს, რომ საქართველო კარგავს თავის საინვესტიციო მიმზიდველობას საერთაშორისო ინვესტორების თვალში, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტი იმის მიუხედავად, რომ ლარში იზრდება და გასულ წელს 5,2%-ის ზრდა დაფიქსირდა, დოლარში რეალურად შემცირება და ფადიასლი მიიჩნევს, რომ ეს ტენდენცია უკვე 2013 წლიდან შეინიშნება. რაც შეეხება სხვა რისკ ფაქტორებს, ასევე რისკ ფაქტორებად სახელდება ისიც, რომ საარჩევნო წელია და საქართველოს შესაძლოა გაუჭირდეს ინვესტიციების მოზიდვა და ნდობის მოპოვება საერთაშორისო ინვესტორების თვალში, ხოლო შესაძლოა ბიზნეს გარემო გააუმჯობესოს იმ გარემოებამ, რომ ლარის კურსი მყარდება, რაც აჩენს ნდობას ქვეყნის ბაზრის და საბაზრო პოლიტიკის მიმართ. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ბიზნეს და საინვესტიციო გარემოზე, ასევე მშპ-ს ზრდის ტენდენციებზე. იმის მიუხედავად, რომ ზრდა 5,2% იყო ლარში, დოლარში ის შემცირდა 1,8%-ით. ტექნიკურად და რეალურადაც ჩვენი ეკონომიკა შემცირდა, იმაზე მეტად ვიდრე ეს იყო წინა წელს. უფრო სამწუხარო კი ის არის, რომ ბოლო 7 წლის განმავლობაში ეკონომიკა შემცირებულია 1,3%-ით ზრდის ნაცვლად. ტექნიკურად ეს ნიშნავს, რომ საქართველო უფრო ღარიბია დღეს ვიდრე 2013 წელს იყო.
ყოველი საარჩევნო წელი არის გაზრდილი პოლიტიკური რისკები, ხოლო გაზრდილი პოლიტიკური რისკები აუარესებს ბიზნეს გარემოს, იქიდან გამომდინარე, რომ ინვესტიცია უფრო ძვირიანი ხდება. შესაბამისად, რამდენადაც 7 იქნება პოლიტიკური წელი, მით უფრო ნაკლებად შეუშლის ხელს ინვესტიციებს. ბაზარმა დაინახა ის რომ ეროვნული ვალუტა სტაბილურობით გამოირჩევა, ნდობა ეროვნული ბანკის პოლიტიკის მიმართ გაიზარდა. მე ვფიქრობ, ჯერჯერობით წონასწორობას არ მიაღწია ეროვნულმა ვალუტამ, ვფიქრობ 2.7 არის რეალური მაჩვენებელი. ბიზნეს კლიმატი საქართველოში ძალიან მიმზიდველია, მაგრამ შესაძლებელია რომ ის იყოს კიდევ უფრო მიმზიდველი. უდიდესი გამოწვევა უცხოელი ინვესტორებისთვის არის ის, რომ საქართველოს ბაზარი ძალიან პატარაა. საუბარია 3,5 მილიონ ადამიანზე, რაც მომხმარებელთა ბაზრის ჭრილში მიკროსკოპულია. ზოგჯერ ბაზრის მცირე ზომა უმნიშვნელოა, თუ კი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე მაღალია, როგორც ჰონკონგში. ამისგან კი საქართველოს ჯერ შორსაა. ამიტომ საერთაშორისო ინვესტორებისთვის საქართველოში შემოსვლა გარკვეულ რისკებთანაა დაკავშირებული. ინვესტორებს უნდა ჰქონდეთ ნდობა, თუმცა საარჩევნო წლის განმავლობაში ამ ნდობის მოპოვება ძალიან რთულია ყველა ქვეყანაში. დღეს ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი არის ასევე ტურიზმის სექტორი და ამ სექტორში არსებული გამოწვევები. შეხვედრის ორგანიზატორები აცხადებენ, რომ იმის მიუხედავად, რომ იანვარში ტურიზმის სექტორი და ტურიზმი და შემოდინებები მნიშვნელოვნად გაიზარდა, ეს არასახულა ჰოსპიტალიტი სექტორზე, სასტუმროებზე და რეალურად მათ სტუმრების თვალსაზრისით შემცირება აქვთ, რაც მათ შეფასებით ასევე გარკვეულ გაუგებრობას აჩენს, თუ რეალურად სადაისახება ეს ტურისტების მზარდი ნაკადი. გარდა ამისა, საქმიან ტურიზმში სახელდება ასევე გამოწვევები, ისეთები როგორც არის პირდაპირ ფრენების არარსებობა ბევრი ქვეყნის მიმართულებით და ასევე მსხვილი მასშტაბიანი საკონფერენციო სივრცეების არარსებობა, რაც გარკვეულწილად აფერხებს საქმიანი ტურიზმის განვითარებას საქართველოში. სასტუმროების მფლობელები დარდობენ იმაზე, რომ ფასები ეცემა. მიზეზად სახელდება მაღალი კონკურენცია და მათ უწევთ 5 ვარსკვლავიან სასტუმროებზე ფასების შემცირება. იმის მიუხედავად, რომ იანვარში ტურისტული ნაკადები გაიზარდა, ეს არასახულა მათ ბიზნესზე. პირიქით, მათ შეუმცირდათ შემოსავლები, რაც გაუგებარია. დღესდღეობით არსებობს გარკვეული ბარიერები, რაც თქვათ ხელს უშლის და წინაღობება მაის ტურიზმის განვითარებას. ეს არის თქვათ დიდი საკონფერენციო და საგამოფენო სივრცეები, ისეთი რომელიც უმასპინძლებს ძალიან დიდ და მასშტაბურ ღონისძიებებს. ასევე არის პირდაპირ ფრენები სხვადასხვა ქვეყნებში, პირდაპირ ავიარეისები ამერიკასთან, ეს იქნებოდა ფანტასტიკური საშუალება, რომ მის სეგმენტი მოვიზიდოთ. კორონავირუსი სამწუხაროდ გარკვეულწილად უკვე აისახა ტურისტულ ნაკადებზე და ამას გრძნობს ყველა ტურისტული ობიექტი. შეხვედრა ამ წუთებში გრძელდება, აქ იმყოფებიან როგორც კერძო სექტორის, ასევე სასტუმრო ინდუსტრიის წარმომადგენლები, EBRD-ის და სხვადასხვა ორგანიზაციების ხელმძღვანელები. თუ კონკრეტულად რა საკითხებზე მსჯელობენ, ჩვენთვის უცნობია, შეხვედრა დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს. მადლობა ეკა, პირდაპირ ეთერში ეკა გაზდელიანი საუბრობდა. ელექტროენერგიის იმპორტს ვახორციელებთ, მაგრამ იმპორტის ნებისმიერ ფასად ჩანაცვლება არ გვაწყობს. ასეთია ფინანსთა მინისტრის პოზიცია. ვანო მაჭავარიანმა გასულ კვირას პარლამენტში თქვა, რომ მთავრობა სურს ელექტროენერგიის ბაზარზე საბაზრო პრინციპები დაინერგოს და რატომ არის ასე აუცილებელი გარანტირებული ტარიფის ხელშეკრულებები ინვესტორებისთვის და არის თუ არა ეს ხელშეკრულებები გარანტი იმისა, რომ დაანონსებული პროექტები სწრაფად განხორციელდება. ამ თემებზე საქართველოს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაციის დირექტორთან გიორგი აბრამიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. ბატონო გიორგი, მოგესალმებით და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. თქვენთვის ალბათ უკვე ცნობილია ფინანსთა მინისტრის პოზიცია, ის აცხადებს, რომ ყველა პროექტზე გარანტირებული ხელშეკრულების შესყიდვის ხელშეკრულებას ვერ გასცემენ. რატომ ითხოვთ, რომ საჭირო, რატომ არის თქვენი პოზიცია საინტერესო და რატომ ფიქრობთ, რომ უნდა იყოს ყველა შემთხვევაში გარანტირებული ხელშეკრულება? პირველ რიგში აღსანიშნავი არის ის, რომ ჩვენთვის ამდენი ხანი არ არის გასაგები ის კრიტერიუმები, თქვათ, რის მიხედვით შეარჩევს ფინანსთა სამინისტროს, რომელ პროექტს უნდა გასცეს, ან რომელ პროექტს არ უნდა გასცეს საერთოდ გარანტირებული ხელშეკრულება. მაგრამ ყველაზე უფრო, ასე თქვათ, საინტერესო იყო ის განცხადება, რომ შეზღუდვების მეორე ეტაპი წამოვა, თუმცა უკვე 2 წელია ფაქტურად ჩვენთვის ინვესტორებისთვის და დეველოპერებისთვის, ასე თქვათ, თამაშის წესები არ არის ჩამოყალიბებული, ანუ არანაირი ხელშეკრულება ახალი ამ 2 წლის განმავლობაში არ იქნა გაცემული და 2
წელია ველოდებით ესე ვთქვათ ახალი თამაშის წესების ჩამოყალიბებას. და აი ამის გასვლის თავზე უკვე მოგეხსენებათ შაშან მოხდა ახალი განახლებადი ენერგიების კანონის მიღება და ამ კანონის ასე ვთქვათ კანონქვემდებარე აქტებისთვის მთავრობას აქვს კიდევ 12 თვე, სადაც კონკრეტიკა უნდა გაიწეროს და აი ამ 12 თვის მოლოდინში ვთქვათ ესეთი სიგნალი მოდის, როდესაც მთავრობის ერთ-ერთი შტო აცხადებს, რომ მისთვის ესე ვთქვათ შეიძლება ხშირ შემთხვევაში იმპორტი უფრო საინტერესო იყოს. ეხლა ერთის მხრივ აქ ორი ნაწილისგან შედგება, რატომაც ჩვენი საზრით არ არის ეს განცხადება სწორი და მართებული. ერთი, რა თქმა უნდა, არის ეს სახელმწიფო უსაფრთხოება. ანუ ენერგოდამოუკიდებლობა ჩვენი ღრმა რწმენით არის ჩვენი ქვეყნის პირდაპირ მნიშვნელობით დამოუკიდებლობასთან და პოლიტიკურ დამოუკიდებლობასთან კავშირში. ანუ ის რომ დღეს ჩვენ გვაქვს ვთქვათ რესურსი იმისა, რომ ეს ელექტროენერგიის იმპორტი განვახორციელოთ გარკვეულ ფასად, ვთქვათ 5 ცენტად საშუალოდ არნიშნავს იმას, რომ ხვალაც გვექნება ჩვენ ამის საშუალება, რომ იგივე ფასად შემოვიტანოთ. ანუ ხვალ ეს ფასი რომ ჩვენ გაგვიორმაგდეს, ამის არანაირი ბერკეტი არ აქვს, წინ რატომ უნდა აღვდგეთ. როგორ უნდა აღვდგეთ. მეორე ნაწილი არის ფინანსური ნაწილი რა, რაც ესე ვთქვათ ფინანსამეცნიერის გასაგებია, რომ მნიშვნელოვანი საინტერესოა. აქამდე მოგეხსენებათ არსებობდა ეგეთი პრაქტიკა, რომ ესე ვთქვათ გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებები იდებოდა 6 ცენტად 8 თვის განმავლობაში წლიდან. ანუ შესაბამისად საქართველოში გადახდილი 6 ცენტი სულ ცოტა პირველი ის რომ ავიღოთ დაშვება რომ მოგების გადასახადს როგორც გადავიხდით 20%-ს რომელიც დარჩება ისო ჩვენ მთავრობაში უკვე უდრის რომ 4.8% იყო ხარჯი მთავრობის ანუ უკვე უფრო იაფი არის ვიდრე იმპორტი ეს განსხვავება მაგალითად ადგილობრივი გენერაციისთვის გადახდილი 6 ცენტსა და იმპორტის 6 ცენტს შორის არა მარტო ამის იქით კიდევ რა უპირატესობები კიდევ გეტყვით მოგახსენეთ რა ანუ დანარჩენი ერთ-ერთი პირველ რიგში მოდით ესე განსაზღვროთ ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ჩვენი მთავარი ბუნებრივი რესურსი არის ჰიდრორესურსი, რომელიც ჩვენ ქვეყანას გააჩნია. ანუ ამ ჰიდრორესურსის არათვისებით ჩვენ დაახლოებით ენერგეტიკის სექტორში დაახლოებით 20 მილიარდი ინვესტიციაზე ვაცხადებთ უარს. თუმცა ამ ათვისებას გარკვეული პრობლემები ახლავს მათ შორის საზოგადოებრივი პროტესტი. კი ბატონო, ამაზე მუშაობა არის საჭირო და ანუ არათვისება არ არის გამოსავალი, სწორედ ათვისება არის გამოსავალი. ანუ სწორი სტანდარტების ასე ვთქვათ დაყენება იქნება ეს უსაფრთხოების კუთხით, იქნება ეს ტექნიკური კუთხით, თუ იქნება ეს გარემოზე ზეგავლენის კუთხით, ანუ მინიმალური ზეგავლენა როგორ შეიძლება გარემოზე მოხდეს იმისათვის, რომ სწორედ განვახორციელოთ პროექტები და არ არის რომ არ განვახორციელოთ და ჩვენი დამოკიდებულება გაიზარდოს მეზობელ ქვეყნებს. თან ისეთ მეზობელ ქვეყნებზე ანუ უნდა გადავცეთ ჩვენ ეკონომიკური ბერკეტი მეზობელ ქვეყნებს, რომელსაც შეიძლება ესე ვთქვათ პოლიტიკურ ბერკეტად გამოიყენოს და манипуляციის საშუალება მივცეთ. როდესაც ჩვენი საკუთარი რესურსი გვაქვს, განახლებადი რესურსი გვაქვს და საბოლოო ჯამში შეიძლება რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე იაფი ენერგიის წარმოებლები ვიყოთ, იმიტომ რომ საკუთარი კაპიტალის უკუგების შემდეგ განახლებადი ენერგია და ჰიდრორესურსი საკმაოდ იაფი ენერგია არის. ამ ფონზე არის მნიშვნელოვანი მთავარი, რატომ არის მნიშვნელოვანი და მთავარი გამოსავალი საკითხი? აი, ჯერ რატომ არის მნიშვნელოვანი? ანუ უნდა აღვნიშნოთ ის, რომ საკმაოდ ერთის მხრივ ფინანსურად ევადი ბიზნესი არის, ანუ საკმაოდ დიდი ფინანსების ინვესტიციას მოითხოვს და დაბალმარჟიანი ბიზნესი არის და გრძელვადიანი ბიზნესი არის. ანუ საკუთარი კაპიტალის უკუგებას დაახლოებით 10-დან 15 წლამდე ჭირდება სულ ცოტა. ანუ ესე იგი ინვესტორმა უნდა დაინახოს განშრომლობა უნდა ქონდეს და უნდა მოახერხოს დაგეგმა თავის ბიზნესის სულ ცოტა იმ პერიოდზე მაინც, როდესაც მოხდება თქვა საკუთარი კაპიტალის ამოღება და თქვა სანამ რაღაცა მოგებაზე ვისაუბრებთ, ანუ ეს არის რაღაც 15 წლიან პერიოდს. ანუ ძალიან რთულია დაგეგმა გააკეთო ისეთ ბაზარზე, სადაც ასე ვთქვათ, ესეთი სპონტანური გადაწყვეტილებები ესე იგი მოკლედ მითხარით გამოსავალზე, რა იქნებოდა თქვენი შეთავაზება მთავრობასთან ამ არც ერთ ქვეყანაში არ არსებობს ასე ვთქვათ ფინანსური ხელშეწყობის ინსტრუმენტების გარეშე არ განვითარებულა ეს ბაზარი. ანუ უნდა შევთავაზოთ ბიზნეს ისეთი ფინანსური ინსტრუმენტები, რომელიც ერთ-ერთი არის ეს გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულება იმისათვის რომ ასე ვთქვათ მინიმალიზაცია გააკეთოს თავის რისკების. ანუ ეს 8 თვის განმავლობაში ესეც პრობლემა არის. ანუ მეორე 4 თვე ზაფხულის პერიოდი დაახლოებით 50% არის გენერაციის. ანუ მეორე 50% ისედაც თავისუფალ ვარდნაში არის ბიზნესი და საკმაოდ ბევრ რისკებს ემყარება. იმიტომ რომ აქამდე იყო რომ თურქეთში ექსპორტი იყო ასე ვთქვათ გამოსავალი, თუმცა ახლა მოგეხსენებათ თურქეთში ფასები ძალიან დაბლა არის დაწეული, იმიტომ რომ საკუთარი გენერაციის ობიექტები ამუშავეს, ანუ მათ ჩვენი ელექტროენერგიის იმპორტი აღარ აინტერესებს. შესაბამისად საქართველოს ბაზარზე უნდა მოხდეს ასე ვთქვათ
ამ ელექტროენერგიის გაყიდვა. ანუ ის იყო ის მინიმალური, ასე ვთქვათ, რისკების გადაფარვა, რაც აქამდე სტრუქტურა არსებობდა და ჩვენ მოლოდინი ჰქონდა, რომ ამაზე უკეთეს ინსტრუმენტს შემოიღებდა ეხლა მთავრობა. თუმცა ხო, აი ეს სიგნალი საკმაოდ დამამფიქრებელია და საბოლოო ჯამში ეხლა ჩვენ მოხმარება იზრდება, მოგეხსენებათ, რისკები იზრდება, თავარი გამოწვევა ეგ არის, რომ ჩვენი მოხმარება იზრდება, ანუ ჩვენი დამოკიდებულება იზრდება მეზობლებზე და 2025-27 წლისთვის მოხმარება გაორმაგდება და შესაბამისად დღეს არასწორი მიღებული გადაწყვეტილებები ზუსტად ამ 5-7 წელიწადში მოიტანს სავალალო შედეგს ამხრივ. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით ბიზნეს პარტნიორის შეკითხვებს. საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის დირექტორი გიორგი აბრამიშვილი პასუხობდა. არაბეთის გაერთიანებულ საამიროებში საქართველოს ექსპორტი გაზარდა. 2020 წლის იანვრის მონაცემებით არაბულ ქვეყანაში 6.3 მილიონი დოლარის ექსპორტი განხორციელდა. წრიურ ჭრილში ზრდა 59.5%-ია. საქსტატის მონაცემებით ექსპორტში უდიდესი წილი მსუბუქ ავტომობილებს უჭირავს 5.5 მილიონი დოლარით. ამავე ქვეყანაში მცირე მოცულობით ექსპორტზე გაგვაქვს დაუმუშავებელი ოქრო, თხილი, ასევე ცხვრის ხორცი და საბურავები. აღსანიშნავია, რომ 2019 წელს არაბთა გაერთიანებულ საამიროებში ექსპორტზე 65.1 მილიონი დოლარის პროდუქცია გავიდა. ზამთრის ტურისტული სეზონი დასასრულს უახლოვდება. წლევანდელ სეზონს თან ახლდა არაერთი ტექნიკური თუ ინფრასტრუქტურული პრობლემა. სწორედ ამიტომ სფეროს სპეციალისტები მიმდინარე წელს უარყოფითად აფასებენ. მათი რწმუნებით წელს არსებული პრობლემები ტურიზმის სექტორზე ნეგატიურ ეფექტს მომავალი 2-3 წლის განმავლობაში იქონიებს. დარგის ექსპერტები სახელმწიფოს პრობლემების მოსაგვარებლად ადეკვატური ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებენ. პირველი ყველაზე დიდი დარტყმა კორონავირუსის შემდგომ ეს იყო ჩვენი მთის კურორტების ორგანიზაციის სხვადასხვა ხარვეზი ელექტროენერგიის და თქვა წყლის მომარაგების თუ გაზის მიწოდების კუთხით, რომელმაც პირდაპირ დაარტყა ჩვენი ქვეყნის იმიჯს, რადგან ჩამოსული ტურისტები გავაბრუნეთ ქვეყნიდან და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ერთი უკმაყოფილო ტურისტი უდრის 10 და 20 კმაყოფილ ტურისტს. აქედან გამომდინარე ეს იყო ძალიან დიდი მინუსი და შეცდომა ჩვენი ქვეყნის მხრიდან. ზამთრის სეზონი ცალსახად ტექნიკური თვალსაზრისით და მომზადების და ლოჯისტიკური კუთხით იყო უარყოფითი და შეგვიძლია მარტივად შევაჯამოთ. ყველა კურორტზე პრობლემა ჰქონდა. უარყოფითი ზეგავლენა მეორე და მესამე წელს უფრო აისახება, რაც უარყოფით რეკომენდაციებში გამოჩნდება და შეიძლება ზრდის ტემპი ზუსტად რომ მომდევნო ორ სეზონზე დაგვაკლდეს. 500 სტარტაპი საქართველოშია. რას მოუტანს მსოფლიოს ტოპ აქსელერატორი ქართულ სტარტაპერებს და შეცვლის თუ არა ბაზარზე მისი გამოჩენა განვითარების ტრაექტორიას. როგორ გადანაწილდება მილიონიანი დაფინანსება ნიჭერა ანტრეპრენერებზე და ვის აქვს შანსი მოიპოვოს ვენჩურული კაპიტალი. ამ საკითხებზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი თანაწამყვანი კომპანია GITA-ს დამფუძნებელი სოსო გალუმაშვილია. მოგესალმები სოსო, ჩვენს კითხვებს კი GITA-ს ინოვაციების სერვისების კოორდინატორი ბატონი დავით ჩეჩელაშვილი და საქართველოს ბანკის სტარტაპების განვითარების მიმართულების ხელმძღვანელი ვახო ვახტანგიშვილი უპასუხებენ. გამარჯობა და მადლობა ბიზნეს პარტნიორებს. შესწორებით დავიწყებ. მოგესალმებით ბატონებო. ჩემთვის საყვარელი თემაა სტარტაპებზე უნდა ვისაუბროთ დღეს და მილიონი ახსენე შენ და ამბობენ რომ მილიონზე მეტი იქნებაო. ამიტომ მაქეთ ერთი პირველი შესწორება მილიონზე მეტი კარგია და მილიონს ჯობს, რა თქმა უნდა. 500-მა სტარტაპმა შეცვალა ჩვენი ტრაექტორიაო, ესე ქვია, ხო, 500 სტარტაპი, ვისთანაც თქვენ კავშირი დაამყარეთ და შემოიყვანეთ საქართველოში. მადლიერი კლიენტი წერს ასე ვებ გვერდზე 500 სტარტაპის. რა ტრაექტორიის შეცვლას ფიქრობთ თქვენ საქართველოში? რა უნდა შეცვალოს 500-მა სტარტაპმა? დავით, თქვენგან დავიწყოთ. ალბათ ეს მომხმარებელი გულისხმობდა ტიპიური ზრდის პოტენციალის მქონე სტარტაპის ტრაექტორიაზე, როგორც ეს ტრაექტორია არის ესეთი ხოლმე. და ალბათ გულისხმობდა ეგ იყო და ძალიან უკეთრად შეცვალა ტრაექტორია და იმედი გვაქვს რომ ჩვენი სტარტაპებისთვის რამოდენიმე ერთისთვის მაინც რომ შეცვალოს ტრაექტორია ძალიან დიდი წარმატება იქნება. რა მიმართულებით შეიძლება მოხდეს ამ ტრაექტორიის სრულება და ასევე საინტერესოა ზოგადად სტარტაპების ეკოსისტემა რო შევაფასოთ საქართველოში რა მდგომარეობა მიმართულებით. ჩვენ ვართ საწყის ეტაპზე. აი ტრაექტორიას რო შევხედოთ ესეთი ტრაექტორია ჩვენ ვართ აქ სადღაც და შესაბამისად ეს ტრაექტორიის შეცვლა ნიშნავს ზრდის შეცვლას. გაცილებით უფრო გაიზრდება სტარტაპი, შემოსავალიც შედის ამ ზრდაში და რო უყურებთ ხო ცნობილ სტარტაპებს Airbnb-ს, Uber-ს მრავალ მილიარდიანი შემოსავლები აქვთ აქ და ეს ზრდა იწყება ხოლმე რაღაც მომენტში და როგორც ეს 500 სტარტაპი და რო გამოდიან ხოლმე ეს არის აქსელერატორი ამ ზრდის.
ერთია, როდესაც აქსელერატორი აი ესეთი დონის აქსელერატორი შემოდის, რომელიც სოფლიოს ალბათ ხუთეულში შედის და პირველ-მეორე ადგილებს იყოფს, თქვა ცნობილ სტარტაპ აქსელერატორებთან, მეორეს და თავისი მეთოდოლოგიით, სწორად ჩამოყალიბებული მიზნებით, წესებით და ასე შემდეგ და თქვა ჩვენ მზად ვართ აი ესეთი აქსელერატორის მისაღებად. რამდენად მზათა ვართ ჩვენ ადამიანური და ასევე თქვათ იგივე ინფრასტრუქტურის მხრივ. კი პასუხებთ. მზაობა ცოტა ისეთი ტერმინი არის, ანუ ძალიან რთულია რომ მოემზადო ესეთი რაღაცისთვის. მაგრამ თავარი თემა რატომაც 500 სტარტაპსი შემოდის საქართველოში არის ის ნდობის გამოცხადება ქართული ნიჭის და ტალანტის მიმართ, რაც პრაქტიკულად ის გადაწყვეტილება, რომ ეს ორგანიზაცია აქ შემოდის, გულისხმობს აპრიორი იმასაც, რომ ჩვენ ამისთვის მზად ვართ. ანუ საქართველო მზად არის იმისთვის, რომ 500 სტარტაპსი მიიღოს და ეს ადამიანები ხედავენ ქართველებში იმ ნიჭს და იდეებს, რომელსაც აქვს პოტენციალი მსოფლიო მასშტაბის პროდუქტად გარდაიქმნას. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, მოგესალმებათ, რომ ციფრულ ეკონომიკას რაც შეეხება ინფრასტრუქტურის საჭიროება, ესე ვთქვათ, დიდი არ არის ამ მხრივ და ესე ვთქვათ, მათი мотиваციაც ის არის, რომ საქართველოს ადაპტაცია ისეთი სახით მოახდინონ გლობალურ ეკოსისტემაში, რომ ესე ვთქვათ, ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული პრობლემებიც ძალიან ადვილად გადაიჭრას, როდესაც ესე ვთქვათ, ქართველი დამფუძნებელი არის სოფლიო ბიზნესის ნაწილი და არა ვთქვათ, ქართული ბიზნესის ნაწილი. საქართველოს ბანკის ამ ნაბიჯს მართლა მივესალმები და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ჩვენ ნელ-ნელა გავჩდით ასე ვთქვათ, სტარტაპების რუკაზე, გლობალურზე, მაგრამ აი ძალიან წერტილი ვიყავით, იმიტომ რომ აი ესეთი დონის, როგორც არის 500 სტარტაპი, ესეთი დონის აქსელერატორი აქ არ არსებობდა. სხვათა შორის ვებგვერდი კარგად დავათვალიერე და ძალიან გამიხარდა, რომ აი ამ დიდ რუკაზე, მსოფლიოს რუკაზე, საქართველოს უკვე გათეთრებული იყო, ანუ 500-მა სტარტაპმა ჯერ თბილისი არ წერია, მაგრამ მალე ალბათ დაიწერება. აი გავიდა რაღაცა X წელი. ვახო, შენ მოგმართავ რა. რა შეიძლება ჩაითვალოს, თქვათ, პროექტის წარმატებად, გამარჯვებად, სარგებლად, რა გვექნება ჩვენ აი ამ X წლის შემდეგ? კი, ანუ ზოგადად, როდესაც ეგრეთ წოდებულ უნიკორნებთან დაკავშირებით საუბრობთ, ხოლმე ძალიან რთული არის მსგავსი ესეთი ძალიან ექსპონენციალური ზრდის მქონე კომპანიების აღმოჩენა და რეალურად ეს პროცესი 500 სტარტაპის მხრივ რაც იქნება დანერგილი, მოიცავს იმას, რომ საქართველოში აღმოვაჩინოს მსგავსი ტიპის კომპანიები. მაგრამ გარანტია არ არის. ცხადია, დასავლეთში ამერიკულ სტანდარტებს თუ გამოვიყენებთ, სადაც 20 კომპანიიდან ერთს აქვს მსგავსი ტიპის ალბათობა საწყის ეტაპზე, ანუ ძალიან ესე ვთქვათ, დაბალი ალბათობის მქონე არის. იმედი რაც არის, რომ იმედი და რაზეც ვიგეგმებით, ესე ვთქვათ, არის, რომ ერთი იუნიკორნი, ქართული იუნიკორნი აღმოვაჩინოთ, რომელსაც მინიმუმ რეგიონალური მასშტაბის პოტენციალი ექნება, ეს ერთი, მაგრამ მეორე ყველაზე მთავარი არის ის, რომ ცოდნა და გამოცდილება, რასაც ეს ორგანიზაცია ჩამოიტანს, ეს არის სამუდამო. ანუ ის ადამიანები, რომლებიც ამ პროცესს გაივლიან, ეს ადამიანები დაიწყებენ როგორც საკუთარი კომპანიების და ორგანიზაციების სრულებას და ის ადამიანები, რომლებიც მათთან ერთად იმუშაობენ, ისინი ზმუნებრივად შეიცვლებიან. ანუ ეს ცოდნა და გამოცდილება არის ის მთავარი განძი, რასაც ქართველი ერი მივიღებთ ამ პროცესის შედეგად, რაც საბოლოო ჯამში მომავალშიც გამოგვადგება. როდესაც ასეთი სტარტაპ აქსელერატორი შემოდის ქვეყანაში, ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ ბარიერი შეიქმნება სხვა სტარტაპ აქსელერატორებისთვის. ამ შემთხვევაში ეს მონიშნული იქნება როგორც უკვე მაგალითად 500 სტარტაპის ტერიტორია საქართველოს. ძალიან პოპულარულ ენაზე რო თქვათ, ნიკასაც გავგზა, ლაპას ხო არ დაადებს, აი ეს ცუდი გამონათქვამი არის საბჭოთა, მაგრამ აი რაღაცა თაც ხო არ დაადებს და სულ ჩემი ტერიტორიაა. დამთავრდა. ესე ხო არ იქნება დათო? არა, პირიქით არის, ანუ თავისუფალი ბაზარია ხო, ძირითადად მთელ სოფლიოში და პირიქით ეს არის მანიშნები რომ მნიშვნელოვანია ეს რეგიონი და ჩემი სავარაუდოდ მე მგონი პირიქით ტექსტარიც და სხვა დიდი აქსელერატორები შეიძლება მალე შემოვლენ ამის გამო რომ 500 არ დაგვასწროს ესეთი ლოგიკით. იმიტომ რომ 500 რო შევხედოთ 500 სტრატეგია აქვს რომ უფრო საწყის ეტაპზე დებს კომპანიის, უფრო ადრე შემოდის, ტექსტარი უფრო გვიან. შესაძლოა ლოგიკურია რომ შემდეგი იყოს ტექსტარი მაგალითად, ანუ უფრო სხვა გაგვიჭირდება, იმიტომ რომ 3 არის, 3-ეულია, მაგრამ ტექსტარს ველოდები შემდეგს.
აი, უფრო კონკრეტულად რო ვისაუბროთ, რა ტიპის პროექტებზე იქნება, ვის აქვს შანსი რომ მიიღოს დაფინანსება, რა ტიპის პროექტებზე გაკეთდება აქცენტი, ძირითადად რა მიმართულება აქვს არჩეული ამ 500 სტარტაპს? 500 სტარტაპს ესე ჩამოყალიბებული მიმართულება არ აქვს, ანუ ლოკალურად როდესაც შედის ბაზარზე, იმ ლოკალური ეკოსისტემიდან გამომდინარე ინოვაციების თვალსაზრისით, რომელი ტექნოლოგიაც უფრო ტექნოლოგიების გზაც, ესე ვთქვათ, უფრო ცნობილი არის ხოლმე, იმაზე აკეთებს ფოკუს. მაგალითად, შეიძლება ბიოტექი იყოს, შეიძლება ედუტექი იყოს, ედტექი, ანუ ბევრი სხვადასხვა ტიპის მიმართულება არსებობს. ამ მომენტსაც ეს ჩამოყალიბებული არ არის, ეს პროცესის ნაწილია და ეს გაცხადდება ძალიან მალე, რომელი ვერტიკალები იქნება საქართველოში 500 სტარტაპისთვის საინტერესო. ერთ რაღაცასაც დავუმატებ, აქ მხოლოდ საქართველო არ იგულისხმება, აქ იგულისხმება ასევე რეგიონები. უბრალოდ აუცილებელია, რომ რეგიონებიდან, თქვათ, გუნდები, რომლებიც ჩამოვლენ საქართველოში, მათ საქართველოში უნდა დააფუძნონ არასაკრებულოს რეგიონებს გულისხმობ. კი, რა თქმა უნდა, ანუ გარშემო ქვეყნებს და ინტელექტუალური საკუთრება, რომელიც მთავარი, ესე ვთქვათ, განძი არის ამ კომპანიების, უნდა გადმოიტანონ ქართული კომპანიის ბალანსზე, რაც ასევე შეუწყობს ხელს არა მარტო ქართული ტალანტის გაღვივებას, არამედ ესე ვთქვათ, რეგიონში არსებული ტალანტის აქეთ მოზიდვასაც. აი თქვენ დათო წელს 2020 წელს ძალიან სერიოზული ჩანაფიქრები და გეგმები გაქვთ დაახლოებით 8.5 მილიონ ლარზე არის ლაპარაკი, რომელიც უნდა სტარტაპერებისთვის, ახალი სტარტაპ იდეებისთვის გაანაწილოთ წელს. პლუს აქედან არ ვიცით მილიონზე მეტი, ასე ვთქვათ, დავარქვათ. ეს გარკვეული თანხა, რომელიც ასე აკუმულირდება, ჩემის აზრით მასაკვირველია ერთის მხრივ მაყურებლისთვის შეიძლება ესე ჟღერდეს რომ აუ რამხელა თანხაა 8 მილიონი, 9 მილიონი, 10 მილიონი, მეორეს მხრივ ჩვენ ვიცით რომ ერთ პატარა სტარტაპში შეიძლება ვენჩურმა კაპიტალისტმა გადააგდოს ამხელა თანხა, ხო? ხომ არ დაავიწროვეთ თქვენი პრიორიტეტები, რომელიც საშუალებას მოგცემთ რომ უფრო ფოკუსირებულად გააკეთოთ აქცენტი გარკვეული მიმართულების სტარტაპებზე. მე მგონი ცოტა ნაადრევი შეიძლება იყოს ფოკუსირება ამ მხრივ, იმიტომ რომ ჯერ არ ვიცით რომელი საწყის ეტაპზე ვარ და არ ვიცით რომელი დარგი იქნება ძლიერი საქართველოში. და ჩვენ მე მგონი ამ ეტაპისთვის პრიორიტეტი, როგორც ქვეყანას უნდა გქონდეს პირველი როგორც ვახო თქვა, უნიკორნის აღმოჩენა, ასეთ პირველ უნიკორნს დავახმაროთ. იმიტომ ისტორიულად რო შევხედოთ ესტონეთის და სხვა ქვეყნების მაგალითს, პირველი არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველი წარმატება რო იქნება, იქიდან გამოდის სოკოებიდან ხოლმე გუნდი. ისეთ გამოცდილება შეიძენს, რომ მერე ისინი რო გამოდიან, ქმნიან სხვა სტარტაპებს, რომლებიც ეგრევე უნიკორნების, ისინი უნიკორნები ხდება. ქართველები ხო მაგარი ისავთ, რა ქვია, არატრადიციული ამ მიმართულებაში არატრადიციულად უყურებთ. პირიქით ხო არ შეიძლება ბევრი, მაგრამ საინტერესო და არა უნიკორნი. ხო და ამიტომ ბევრი რომ ჩვენ ესე ვაკეთებთ, ბევრში ვდებთ ფულს, რომ ერთი უნიკორნი მაინც მივიღოთ. ეს არის ზუსტად სტრატეგია და ბევრი მცირე ბიზნესი რო იყოს. როგორც ასეთი სარგებლობა, როგორც უნიკორნიდან არ გამოდის ხოლმე, იმიტომ რომ ეს მცირე ბიზნესები მე მალე კვდებიან. თქვენი სარგებელი რა არის ვახო? გასაგებია ხა მეცნიერების ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ქვია და რა თქმა უნდა განვითარებაზე იყოს ინოვაციების და ტექნოლოგიების ორიენტირებული. საქართველოს ბანკის კონკრეტული სარგებელია თუ ეს რაღაცა კორპორატიული პასუხისმგებლობის მიმართულებას უფრო წააგავს? ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაფერი ერთად. პირველ რიგში, ეს პასუხისმგებლობასთან არის დაკავშირებული, რომ საქართველოს ბანკის სახელშივე არის ჩადებული, რომ საქართველოსთვის ღირებულების მომტანი უნდა იყოს ის აქტივები, რასაც ვაკეთებთ და მთავარი ამოცანა აქ არის, რომ ხელი შეუწყოთ ესეთი უნიკორნების გაჩენა საქართველოში და თუ არ გამოვა, ანუ იცოდნა და გამოცდილება, ესე ვთქვათ, გადაიღრება ზოგადად ბიზნეს ეკოსისტემის განვითარებაში, სადაც ასევე საქართველოს ბანკი არის როგორც ბიზნესის მხარდაჭერი. ანუ ესე ვთქვათ, კომპლექსური მოტივაცია არის ამ მომენტისთვის და უმეტესწილად ეს არის, რომ ჩავდოთ საფუძველი სამომავლოდ ბიზნეს სექტორის განვითარებაში. სამომავლოდ ქართული სილიკონის ველის საფუძველი თუ ზოგადად ბიზნეს ეკოსისტემის განვითარების. აი, საიდკენ უფრო იხრებით. ბიზნესის ეკოსისტემა, რომლის ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის სილიკონ ველის კომპონენტი, იმიტომ რომ აი რაზეც ვისაუბრეთ, ძალიან საჭირო არის, რომ აუცილებელი იყოს, რომ ბიზნესი იყოს ძლიერი, სადაც აი ეს ბევრი და კარგად მომუშავე ბიზნესი არის საჭირო, მაგრამ
რომ გვჭირდება იუნიკორნი, იმიტომ რომ გლობალურად გვინდა რომ საქართველოს გლობალურ ბიზნეს რუკაზე დაიმკვიდროს ადგილი და გახდეს ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, კონცენტრაციის წერტილი ინვესტორებისთვის, რომლებიც ინოვაციურ იდეებში ჩადებენ ფულს. გასაგებია, საინტერესოა, რამ განაპირობა მაინც და მაინც 500 სტარტაპთან თანამშრომლობა რითია გამორჩეულ და რატომ არ მოხდა მაგალითად თანამშრომლობა ისეთ აქსელერატორებთან, როგორც არის ტექსტარსი და მას ჩელენჯი და ასე შემდეგ. რითი არის გამორჩეული? რამოდენიმე ის არის, რა ქვია, მიზეზი ამის. ჯერ ერთი მიზეზია ის, რომ არსებობს top 3 აქსელერატორი. აი უნივერსიტეტები რო ავიღოთ ხო, ჰარვარდი, სტენფორდი, MIT, პირველი 50 რო ავიღოთ, დაახლოებით დონე ერთ და იგივეა. აქ არის top 3 და არის დანარჩენები. და ამიტომ უყურებდით ხოლმე tops, იცით ხო, თუ რამეს თამაშობ, სერიოზულ ბოტოქი უნდა ყავდეს, რომ კარგად ისწავლო. ამ 3-დან ახლა YC ცოტა ისეთი შეიძლება არც იქნებოდა სწორი საქართველოსთვის ამ მომენტისთვის, იმიტომ რომ YC ორიენტირებულია დიდ ქვეყნებზე. საქართველოს, ისე ამერიკას და ჩინეთს. YC-ისთვის არსებობს ამერიკა და ჩინეთი მხოლოდ. ჩინეთში შევიდა, არ გამოუვიდა და ამერიკაშია მხოლოდ. ტექსტარს, შესაბამისად ტექსტარს და 500-ს უყურებდით, როგორც მოგეხსენებათ, 500 უფრო ადრედებს, ადრინდელ ეტაპზე სტარტაპებისთვის, ამიტომ ლოგიკურია, რომ ჯერ 500-მა დაიწყოს და მერე ტექსტარი თვითონ შემოვა, მე მგონი. აქსელერატორები და პრეაქსელერაცია, აქსელერაცია და ბოლო ყველაზე მძიმე ეტაპი არის ინკუბაცია. აი მანდ როგორ ვიქნებით, რამე ხო არა გაქვს ჩანაფიქი საქართველოს ბანკს, GITA-ს იმისათვის, რომ ეს აქსელერაციის ეტაპი კარგად გავლილი კომპანიები უკვე სადღაც ინკუბაციაში მოხვდნენ, რომ მართლა ის მივიღოთ, რასაც ქვია იუნიკორნი და ერთი ქართული უბერი ნახდათ ჭირდება რა. როგორ ავახო მაგ მიმართულებებს? ამ ხრივ ძალიან ნაადრევი არის ცოტა ისეთი გრძელვადიანი გეგმების დასახვა, იმიტომ რომ რეალურად ეს არის ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი და ამ ექსპერიმენტის წარმატებაზე ვართ ყველანი ორიენტირებულები. რაც შეეხება შემდეგ ეტაპებს, ამ ხრივს პრობლემა არ არის, იმიტომ რომ 500 სტარტაპსი არა მხოლოდ ცოდნით და გამოცდილებით ჩამოდის საქართველოში, არამედ საკუთარი ქსელით. და ეს ქსელი არის პარტნიორთა ქსელი სხვადასხვა ქვეყნებში და ზოგადად პროცესი არის ხოლმე ეგეთი, რომ თუ რაღაც კონკრეტულ გეოგრაფიაზე იდეა ამართლებს, შემდეგ ხდება ამ გუნდის გადასროლა, ესე ვთქვათ, დისლოცირება სხვა ტერიტორიებზე და იქ უკვე ესე ვთქვათ, ინკუბაციის პროცესის იქით გავლა. ძალიან ისეთი აწყობილი პროცესი არის, ჩვენ როგორც რატომ ახსენა ვარ ძალიან საწყის ეტაპზე და გვინდა რომ ეს საწყის ეტაპის ესე ვთქვათ წარმატების პარამეტრები, KPI-ები რაც გვაქვს დასახული, ეგ წარმატებით მივახციოთ და შემდეგ უკვე ვნახოთ როგორ ისე ვებგვერდ დაუბრუნდები 500 სტარტაპის ერთი ძალიან საინტერესო ფრაზით თავდება, ეს ვებგვერდი ქვია, ესე იწყება რა, ფიქრობთ რომ გიჟი და გადარეული ხართ? ჩვენც ეგეთები ვართო. ანუ თქვენ შემოყავთ ახლა ქართულ ბაზარზე გიჟი და გადარეული. ხო და კიდე გიჟი და გადარეული გვიდა ჩვენ თუ ეს სხვანაირად გადაგვროს და სხვანაირად გაგვაგიჟებს. ეს 500 სტარტაპი საბოლოო ჯამში რას გვიზავს? ქვეყანას რას უზავს? აი მოკლედ თუ შეიძლება ამის შესახებ თითო წუთი. გიჟი და გადარეული ამ ხრივ ანუ რო შევხედოთ ხო სიტუაციას, ანუ ცხადია გიჟი და გადარეული უნდა იყო, იმიტომ რომ შევხედოთ სტატისტიკას წარმატების სტარტაპების რამდენია ხო სტატისტიკა რო წარმატები დამტარდება. სამაგერად გიჟები და გადარეულები აკეთებენ ამას, მაგრამ მეორე მხრივ გიჟები და გადარეულები არიან ისინი, ვინც პროგრესს დრამატულად ცვლიან, არა 11-10%, 15%, არამედ 10 ჯერ. და ამიტომ გჭირდება ასეთ ხალხს. ვახო, მოკლედ თუ შეიძლება. კი, ანუ გიჟებს გადაროლ რევოლუციასთან არის აქ ბიზნესი რევოლუციაში, რევოლუცია ბიზნესში უბრალოდ იდეებით და გამოცდილების და ცოდნის ხარჯზე და სიგიჟე ზუსტად ამას გულისხმობს და არა ადეკვატურად. მაშინ ყველა გიჟ და გადარეულს დაუძახოთ. დაუძახოთ. შერეკილები უფრო кайსება. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე, მანამდე კი ახალდღეში დილის ბიზნეს პარტნიორით ჩემი კოლეგა სოფო მაკაცარია შემოგიერთებათ. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის. ქართული